ყველა სოფელში დაიგო მოასვალტ და გზები აბსოლუტურად ჩვენ სოფელს არანაირი რეაგირება მხოლოდ ირიცხება წყალზე მე ვერ ვიკადრე დღეს რომელიც გამომეტანა რასასმელ წყალსასვამს აგერ ამხელა ახალგაზრდობა ვართ მაღალმთიანი ზონის ხალხი რომელიც ჩვენ სოფელში რომ ახალგაზრდობა არც ერთ სოფელში ის დაიცლება მალე სოფელი წავა იმდენად გაუსაძრის პირობებში ვართ მარტო ამას რო იძახიან ცენტრალურ გზაზე შიგა გზებით უნდა გაკეთდეს ცენტრალურ გზამდე არ გინდა რომ მოხვიდე კაცო ამის წინაზე მე უგნემ ყავდა ძალიან ძულა სკორიპამოში ვერ მივიყვანე სახლამდე რომ გამეყვანა ფეხბოთი ხილი ხარი კაცო მოიტანე სახლი დღის წინ ჩაღარეს იქ მოიტანე ცეთა იგი გაძიზე ყრიან ახხრეს ამხელა აღდეს შიგა სამუშოები უნდა გააკეთო რომ სკორიპამოში ყველგან მიუდგეს და გამოიყვანო მე კარი მეტი არაფერი არა უნდა იყოს ხაი